ისევ ოცნებად გაქვს ინგლისურად გამართული ლაპარაკი. ისევ დაღლილი სამსახურის შემდეგ მიუყვები შენ გზას სახლისაკენ. ისევ ფიქრობ, რამდენ რამეს შეცვლიდი ინგლისურად ლაპარაკი რომ შეგეძლოს. აღარ იცი, სად იპოვო მოტივაცია. მთელი დღე გარბი-გამორბი ხარ, ათასი საზრუნავი გაქვს. დრო იმაზეც არ ყოფნის, რომ წესირად დაისვენო, გამოიძინო და ეს ინგლისური სადღა უნდა წაიღო. როდის უნდა იმეცადინო? არ ხარ შენ ზარმაცი. არც იმაშია პრობლემა, რომ უკვე გადააბიჯე რაღაცის სწავლის ასაკს. არც ისაა მართალი, რომ ენების ნიჭი არ გაქვს. უბრალოდ ბანალურად დრო არ გაქვს. გამოსავალი არსებობს, იცი რამდენის მიღწევა შეიძლება პატარა, მაგრამ სისტემატური ნაბიჯებით. იცი რამდენი ოცნების ახდენა შეგიძლია, რამდენი რამის სწავლა და ცხოვრების შეცვლაც კი. დაიწყე დღესვე და აღარ გადადო. მოძებნე ყოველ დღე სულ რაღაც 10 წუთი და იმეცადინე ინგლისურში. შენ ვერც კი წარმოიდგენ, რამდენი რამის მიღწევას შეძლებ ამ სამ თვეში. წარმოიდგინე, აი ამ დღიდან, სამ თვეში. ასეთი მოკლე და სწრაფი ვიდეო გაკვეთილები ჩემთან შეგიძლია გაიარო, სადაც გინდა და როცა გინდა იქ უსმინო და დავალებებიც შეასრულო. ეს გაკვეთილები დონეების მიხედვითაა დაყოფილი და ყველაფერია შიგნით, რომ საოცარ შედეგებს მიაღწიო. და თან ბიუჯეტურ ფასად. შესაძენად პირად შეტყობინებაში მოიწერე სიტყვები მინდა ვიდეო კურსი და მენეჯერები მომენტალურად შეგირჩევენ შენთვის სასურველ დონეს. მოიწერე, დრო გარბის.